მსოფლიოში ბევრი ქვეყანა ვიცით, რომლებიც დღემდე ინარჩუნებენ ეროვნულ სამოს და თანამედროვე კოსტუმების გვერდით საკმაოდ კომფორტულად გრძნობენ თავს ნაციონალურ სამოშიც. ამის ნათელი მაგალითი კი საერთაშორისო პროექტის ამომავალი ვარსკვლავის მონაწილეები გახლავთ, რომლებმაც არტჰოლში თავიანთი ნაციონალური კოსტუმები წარმოადგინეს. კვირაულის ფარგლებში ნაციონალური სამოსის ტური გაიმართა. სხვადასხვა ქვეყნის კონკურსანტებმა თავიანთი სამოსით მაყურებლის წინაშე თავი მოიწონეს. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქართველი კონკურსანტები წელსაც ყურადღების ქვეშ მოექცნენ. ნაციონალური კოსტუმი, რომლებიც ბავშვებმა წარმოადგინეს, ძალიან ლამაზია. ყველა ქვეყნის ეროვნული სამოსით მოხიბლული ვარ. ისინი ამით თავიანთი ქვეყნის კულტურას წარმოადგენენ. გარდა საკონკურსო ტურისა, ღონისძიებაში მონაწილეობა სხვადასხვა ქართულმა ხალხურმა ანსამბლებმაც მიიღეს. დიდი გამოხმაურება და აპლოდისმენტები მოყვა ინტერნეტ სივრცის წლის ყველაზე პოპულარული ვიდეოს გმირებს, 200 მეგობრ ბაგაბაგის აღსაზრდელების და მათი მამების პერფორმანსი. ეს არის კიდევ ერთი ბედნიერი დღე, რომ აქ ვიმყოფები. აღფრთოვანებული ვარ ქართული ცეკვით და სიმღერით. რაც შეეხება ფავორიტ ქვეყანას, საიდუმლოდ გეტყვით მომწონს საქართველო, ვიეტნამი და რა თქმა უნდა ჩემი ქვეყანა ალბანეთი. ჰოლში ქორეოგრაფიული კავშირისა და არტ ფოლკის დახმარებით ნაციონალური სამოსის ტური გაიმართა, სადაც ჟიურის წევრებმა ერთხმად გამოვავლინეთ 4 საუკეთესო ნაციონალური სამოსი. სამოდელო სააგენტო კატრინმა და პრომოცენტრმა ყველა პატარას გადავეცით სამახსოვრო დიპლომები, ლენტები და საჩუქრები. ქართულმა ცეკვამ და სიმღერამ არც ამჯერად დატოვა უცხოელი სტუმრები გულგრილი, რომელთა გამოსვლებსაც დიდი ოვაციები მოჰყვა.